2001 წლის 11 სექტემბერი. ტერაქტი ამერიკაში. ტრაგედია, რომელმაც შეცვალა მსოფლიო. ამ ტრაგედიის შესახებ უკვე წლებია საუბრობენ, თუმცა ცოტამ თუ იცის, რომ 11 სექტემბრის ტერაქტს თბილისელი ალექსანდრე ლიგინის სიცოცხლე ემსხვერპლა. წელს, 16 იანვარს, საშა 49 წლის გახდებოდა. Ეს ისტორია, რომელიც დღემდე ჩვენთვის უცნობი იყო, ამერიკაში მცხოვრებმა ქართველმა ემიგრანტმა, ზია კანდელაკმა გვიამბო. ქალბატონი მზია საშას დედას, ვალენტინა ლიგინას კარგად იცნობს და დღემდე უცნობი მასალა მოგვაწოდა. პირველად ალექსანდრეს შესახებ საზოგადოებას ინფორმაცია ჩვენმა კოლეგამ, თეონა გოგნიაშვილმა მიაწოდა. აი, რას წერს ჟურნალისტი. ალექსანდრე ლიგინი, ახალგაზრდა ფიზიკოსი, პროზაიკოსი და პოეტი, რომელმაც ამერიკაში ჩასვლის შემდეგ მოკლე დროში მიაღწია წარმატებას. მისი ცხოვრების ამბავი თბილისში დაიწყო. დაიბადა 1973 წლის 16 იანვარს. მამა ვლადიმერ ლიგინი განათლებით ფიზიკოსი იყო. დედა ვალენტინა ლიგინა მუსიკის მასწავლებელი. საშა ბავშვობიდან კეთილი, გამორჩეული და მეტად ცნობის მოყვარე ბიჭი ყოფილა. სკოლაში განსაკუთრებული მონაცემებით გამოირჩეოდა და ამიტომ ერთი წლით ადრე დაამთავრებინეს. 1999 წელს ფიზიკასა და მათემატიკაში რესპუბლიკური ოლიმპიადის გამარჯვებული გახდა. 16 წლის ასაკში დაამთავრა ფიზიკა-მათემატიკური სკოლა და უკვე 16 წლისა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ფაკულტეტის სტუდენტი გახდა. ბავშვობიდან გამორჩეულ და უდიდესი ნიჭი დაჯილდოებულ საშაზე უფრო მეც ზია კანდელაკი გვიამბობს. მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის და ემიგრანტებისადმი თქვენი აქტიური მხარდაჭერისა და ყურადღებისათვის. მე ვარ ქართველი ემიგრანტი, ცხოვრობ ამერიკის შეერთებულ შტატებში, ქალაქ ნიუ-იორკში და ჩემი ემიგრანტული ცხოვრების მანძილზე ბევრ ქართველ ემიგრანტს შევხვედრი ვარ. მომისმენია ბევრი წარმატებული და ბევრი ტრაგიკული ისტორიები. დღეს მინდა თქვენ გაგაცნოთ ერთი თბილისური ოჯახის ტრაგიკული ისტორია, რომელიც წარმოადგენდა ერთ დროს თბილისური ინტელიგენციის ნაწილს. დედა მუსიკოსი ვალენტინა ლიგინი, თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის კონსერვატორიის კურსდამთავრებული, მამა ვლადიმერ ლიგინი, ცნობილი ფიზიკოსი. ოჯახი შვილებთან ერთად რამდენიმე წლის წინ ჩამოვიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში საცხოვრებლად. ურთულესი პირველი ემიგრანტული წლების შემდეგ ოჯახი ადაპტირდა უცხო საზოგადოებაში და განაგრძეს ჩვეული მიზანდასახულობით ცხოვრება. ალექსანდრე ლიგინი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფიზიკის ფაკულტეტის კურსდამთავრებული, ეწეოდა სამეცნიერო მოღვაწეობას, ასევე იყო ლიცენზირებული ფოტოგრაფი და უძლიერესი პროგრამისტი. 2001 წელს ამერიკის ერთ-ერთმა უდიდესმა კომპანიამ პროგრამისტის თანამდებობაზე მიიწვია ალექსანდრე. კომპანიის ოფისი მდებარეობდა ნიუ-იორკის ტყუპების შენობის 104 სართულზე. 11 სექტემბრის ტერაქტს შეეწირა ალექსანდრე ლიგინის სიცოცხლე. სამუშაო ადგილას იმყოფებოდა ამ ტერაქტის დროს ალექსანდრე. ოჯახის ამ უბედურებას ვერ გაუძლო მამამ და იგი გარდაიცვალა. დედა კი აგრძელებს ტრაგიკულ ცხოვრებას. როდესაც ეს ამბავი შევიტყვე, ვაცნობე ჟურნალისტ თეონა გოგნიაშვილს და ვთხოვე ქართული საზოგადოებისათვის გაეცნო 18 წლის შემდეგ ეს ინფორმაცია მიეწოდებინა. თეონამ გააკეთა სიუჟეტი, რასაც მოყვა უდიდესი გამოხმაურება, განსაკუთრებით ქართული ემიგრაციისაგან ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჩვენი ცნობილი მსახიობის თუსა კაბანაძის დახმარებით მე შევძელი ალექსანდრე ლიგინის ადმი ლიგინის ხსონის საღამოს გაკეთება, ჩატარება ნიუ-იორკის ქართულ სახლში, რომელიც დაფუძნებულია ჩვენი თანამემამულის ლიკა ბახტურიზე სინელსონის და მისი ამერიკელი მეუღლის ვიქტორი სინელსონის მიერ და საღამოზე მოწეული იქნა ამერიკელი მოქალაქეები, ჩვენი ემიგრანტები, ქართული საელჩოს წარმომადგენლები ამერიკის შეერთებულ შტატებში და ალექსანდრე ლიგინის
ოჯახის ახლობლები. Მოგესალმებით, ჩემი სახელი დაგვარია რუსუდან ჯუბაბრია, მე ვცხოვრობ ამერიკაში 2005 წლიდან. Საშენი კიდე სახელმა დაგვარო პირველად გაიშვერა ჩემთვის დაახლოებით ერთი წლის წინ, როდესაც მე მოხვდი საღამოზე, სადაც მიმდინარეობდა ჩვენი დაჯილდოება და ჩემი ყურადღება მიიპყრო რო ფოტოსურათებმა, რომელიც იყო გამოფენილი კედელზე. ვიკითხე თუ ვის მიეკუთვნებოდა ეს ფოტო. ფოტოები და სწორედ მაშინ ახსენეს პირველ საშალი გინის სახელი. აღმოჩნდა, რომ ამ საღამოს წარმოდგენილი იყო აგრეთვე მისი წიგნი შეწყვეტილი გაფრენა, რომელიც იყო გამოქვეყნებული რუსულ ენაზე. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ამ საღამოს შემომქმედ ორგანიზატორებს, წამყვას გადატუნ ცუცა კაპანაძე და განსაკუთრებული მადლობა მინდა ვუთხრა ქალბატონ მზია კანდელაკს, რომელმაც წარმოადგინა ეს წიგნი და გაგოცნო საშალი გინის პიროვნება, მის მასწავლებელს და საშალი გინის მამის მეგობარს რომან კეზერაშვილს, რომელმაც მოგვითხრო მისი ცხოვრების შესახებ და მისი და ქალბატონი მზიას დამსახურება, რომ ეს წიგნი მე გადმომეცა. ცალკე მადლობა მინდა გადაუხადა ქალბატონ ვალას, რომელიც გახლავთ საშალი გინის დედა, რომელმაც დიცულოვნად მანდო ამ შესანიშნავი მოთხრობების ქართულად ამეტყველება. გიკითხავთ პატარა ჩანახატ მოთხრობას, რომელსაც ქვია სიყვარული, სადაც შესანიშნავად იკვეთება საშას პიროვნება. ნება მომეცით წაგიკითხოთ ეს ერთგვერდიანი მოთხრობა. სიყვარული ყველაზე დიდი გრძნობა ამ ქვეყნად და როგორც ყოველივე დიდებულს მასაც შესწევს უნარი ან ღრუბლებამდე აგზიდოს ან მიწაზე დაუნდობლა და განარცხოს და ქვიცაში გაქნას. ის ყოველთვის ცვლის ადამიანს, ფრთხილად უახლოვდება, მოულოდნელად აისვეტება, კუწრფელი სისუფთავით ხელებს გაუწვდის და დანარჩენი უკვე ადამიანზეა დამოკიდებული. რას მოიმოქმედებს, რას მოუხერხებს ამ საოცარ განს? ხანდახალ თავს იმენად დიდ განსაცდელს დაგატეხს ძალაუდებურად, ცისკელობის აზრის კი აგეკვიატება და მოსვენებას კი კარგავს. ამ გრძნობას რაღაცნაირად უდიერადაც კი ეპყრობით, თუ სწორედ ამ გრძნობის დამსახურება ამ ქვეყნად ცოცხალი რომ დაიარები. უმეტეს შემთხვევაში შეყვარებული ადამიანი წაგავს კურდღელს, გაფართოვებულ მოჩილი მზერით რომ შესციცინებს თვალებში თავის გულის წორს, ღმერთის თანასწორი რომ გონია და ერთი წუთითაც არ ტოვებს იმისი ჟიდვაი, თუ ამ სიმაღლიდან ჩამოცვდე და თავი კვლავ უსახურების მოგორიე ტალღებში ტუცოს. ასეთი სიყვარული უმეტეს შემთხვევაში დასახუპადაა განწირული, ადამიანებს ხლით ამგვარი მუდმივი ყურადღება და თვალყურის დევნება. ნელ-ნელა ყველაფერი ირღვევა და ადამიანი ისევ ძველდა ჩვენ მარტოობას უბრუნდება. საღამოზე ჩავატარეთ პრეზენტაცია ალექსანდრე ლიგინის მეგობრების მიერ გამოშვებული აი ამ წიგნის შეწყვეტილი ფრენა, რომელიც ალექსანდრემ სიცოცხლეში ვერ შეძლო ამ წიგნის გამოცემა და აქ შესულია არაჩვეულებრივი ჩანახატები და შემოქმედება ალექსანდრესი და მოგონებები ალექსანდრეს შესახებ მისი მეგობრებისაგან. ასევე საღამოზე მოეწყო ალექსანდრეს ფოტოების, ფოტოშედევრების გამოფენა. ალექსანდრე ლიგინა დაკრძალულია ნიუ-იორკის გრინვიდის სასაფლაოზე, რომელიც დახურულია უკვე და მუზეუმის სტატუსს ატარებს, სადაც ასევე დაკრძალულია ამ ტერაქტში დაღუპული, დაღუპულთა გარკვეული ნაწილი. მეგობრები, ხა ჩვენ ვიმყოფებით 11 სექტემბრის ტერაქტის დროს დაღუპულთა მემორიალურ სასაფლაოზე. აი ნახეთ, ყველას ერთნაირი პამიატი აქვს და გავს ეს სასახლეებს. მიცვალებულთა სასახლეებს. ხედავთ, აი, აქედან მთლიანად გაგრძელებაზე სულ ეს დაგრძალული არიან ეს ტერაქტის მსხვერპლი ადამიანები. აი ასე მოყვებიან და სხვანაირად, სხვა ძეგლის გაკეთების უფლება არ ვისეს. აი ასე აქვთ ყველას. და პატივი მივაგოთ 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტის ტერაქში და ყველა ადამიანების ხსოვნას. რამდენად ძიმია და რთულია ახლა ჩემთვის აქ ყოფნა, აქ მოსვლა.
ის არის საშას ვალი იბო ჩუსტა დედამისის გამორთმეული თაიგული საშა მესმა ნათელში ამ ოფოს ნანა საშას სული არის მიაგეთ ახონის ხსოლას და მოვიტანეთ ყვავილები. ხოლმე და გაჩვენეთ. მართალია ჩვენებრივი ახალგაზრდა უძლიერესი ფიზიკოსი და ძალიან წარმატებული და მომავალი რომ უკვე განსაზღვრული ქონდა და რა ჩვენებრივი პიროვნება რომ იყო და ასევე აგრძელდებოდა მისი ცხოვრება რომ არა ეს უბედური შემთხვევა. მამამისის აქვეა დაკრძალული შვილთან ერთად გადაყვა შვილის ნერთს. დიდხანს ელოდნენ 11 სექტემბერს საშას ოჯახის წევრები. მაგრამ ისე დაღამდა და მერე ისე გათენდა ალექსანდრე სახლში აღარ დაბრუნდებულა. წლების მერეც საშას დედას ვალენტინა ლიგინას ძალიან უჭირს ამ ყველაფერზე საუბარი. ის მადლობას უხდის ყველა იმ ადამიანს, რომელსაც ახსოვს ალექსანდრე ლიგინი. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ბოდიში დავიხდი, ძალიან მიჭირს ქართული ლაპარაკი, იმიტომ რომ გადავიდე რუსულ ენაზე. პირველ რიგში მადლობა ქალბატონ ზია კანდელაკს. ასევე დიდი მადლობა თეონა გოგნიაშვილს და ლელა ქართველიშვილს იმ ყურადღებისთვის, რაც მათ ჩვენს მიმართ გამოიჩინეს. მადლობა ყველა იმ ადამიანს, რომლებიც მონაწილეობდნენ საშას ხსოვნის საღამოზე. Вечер памяти Саши, который они устроили год назад. Да. 16 января. Александре 59 წელი შეუსრულდება. სამწუხაროდ ამ დღეს ისე აღნიშნათ, რომ მას ფიზიკურად ვერ დავინახავ. ვერ წარმომიდგენია ახლა როგორი იქნებოდა. ის ჩემთვის მუდამ 28 წლის ლამაზი და ლაღი ბიჭი იქნება, რომელსაც ყველგან ვხედავ მის მეგობრებში. საშა ძალიან წარმატებული, ბედნიერი, სიცოცხლით სავსე იყო და ჩემთვის მუდამ ასე დარჩება. თქვენ კი მინდა გისურვოთ წარმატებული წელი, ჯანმრთელობა, წარმატება, მშვიდობა, სიკეთე და ბედნიერება. ყველას დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ბევრი ოცნება დარჩა ალექსანდრეს შეუსრულებელი. ოქტომბერში ის დაოჯახებას აპირებდა. უძიმესი ტრაგედიაა. მადლობა ტელევიზიის თანამშრომლებს ამ სიუჟეტის მომზადებისათვის და კიდევ ერთხელ გახსენებისათვის ჩვენი თანამემამულის, ჩვენი თბილისელი უნიჭირესი ბიჭის საშა ლიგინის ხსოვისადმი. საშას მომრავი იდეა და გეგმა ჰქონდა. უყვარდა ცხოვრება და ჩქარობდა ყველაფერი მოესწრო, მაგრამ მისი ახალგაზრდა სიცოცხლის შეწყვეტილი ფრენა თბილისი თავის შულს არ დაივიწყებს.